გოგიჭა მარიამ გოგიბერიძე. მოდი მარიამ, გამარჯობა. აბა შენიც ახლა ყველას გვახსოვს შენი ნამღერი, თან კარგად გვახსოვს და აბა შენიც ახლა წარმატებები. უსასრულობა დუტა, დიდი მადლობა და რო დავაკონკრეტოთ ეგ უსასრულობა ამჯერად 10 მადლობა, დიდი მადლობა. გიორგი, მოკეთ დაგასწერ ეთყობა, არ ვიცი ეს რო ხდება ალბათ შემთხვევით სპეციალურად, მაგრამ რაღაც ფინალი გვაქვს ხოლმე ისეთი რო გასასვლელს ვერ პოულობთ სტუდიიდან. კარი გვეშლება, სადღაც შევდივართ. უბრალოდ ისეთ კარში შევდივართ, თუ ისე ვახ შემოვდივართ მე რაღაცები ლაბირინთებში. ანაბანა. აა, ესეთია ანაბანა, გადიხარ და შემოდიხარ. თუ შემოხვედი ვეღარ გად. ხო, ხო. ა იგივე მე მგონი, იგივე რაც წინა იმის ქსეულში იყო მარიამმა შესაბამისი აკორდი დასვა. დასასრულს ამ ექსეულისა და ამ ტურისა, ეს არის უცხოური სიმღერების ტური, ხო? და იცი რა არის, ჟიურის ყველა წევრი დარწმუნებული ასია, რომ რაღაცნაირად თოცა შეფასებას ვახდეთ, მე მეტად ესევა დარწმუნებული სენს ესე იქნებიან, რომ იცი რა, აი რაღაც ორგანიზმ შინაგანი განწყობა გაწერინებს ქულებს რა. ეს იმას კი ანიშნოს, რომ რაღაცა თქვა ან ბავშვის მიმართ რაღაც პირადი დამოკიდებულება გაქვს, ან ზოგ შემთხვევაში არის ხოლმე ჟიურის წევრ შეიძლება ქონდეს ის, რომ აი მაგათ ნუ არ მოწონს ესა თუ ის მომღერალი და ესეთი განწყობით უსმენს, რომ აი ეს ნუ არ უნდა მოეწონოს რა, არის ხოლმე ესეთ რაღაცები. მაგრამ ჩვენ შემთხვევაში ეს არის ერთგვარი ჩვენი შინაგანი, აი ეს ქულები, რასაც ჩვენ შეფასებას ვაკეთებთ, მე მგონია რომ იგივე ესახება ქულებში. იმიტომ რომ აი ამას ჩვენ ვაკეთებთ შინაგანად, რასაც გძნობთ და რაღაც ეს მოგიღიტინებს, შეიძლება ასე ითქვას, ხო? აი სიმძიმე რო გაწუხებს ესეთი რაღაცა. ხო, გაგიკვირდება და კარგ სიმღერას სულს მე შეიძლება კუჭიც კი აქტკედეს ადამიანს, ხო? კეფასო თავი დავანებო. არა, ეს რაღაც ეს შინაგანი ორგანოების ტკივილი რო გქო უკვე ამ ჟიურის წევრებს ეს მეკოლი. იორკის გარდა. რა ვიცი, ერთი სასტრაფო არ გვაცხენდა მგონი.
აი ხო ხედავ რა ხესია რა ხესი ჩაგდე მარია ბეხესკაც შეიძლება არა არა ეს ეხა ეს ერთგვარი ფლიანი შეფასებაა მარტო მარიამს არ არის იმიტომ რომ როცა ისე იგი მე ვფიქრობ რომ შესაბამისად ორგანიზმო იზრუნო უნდა რომ ერთი სერიოზული გამოკვლევა ჩაგვიტარო შინაგანი ორგანოების ბოლოს დამთავრდება რჩებით და რჩებით და ტკივილით რჩებით არა ხო მარიამის დამღერი ის შემთხვევა რომ კეფის ტკივილი კუჭზე გადაგვივიდა უკვე და მოკეთ იმედია რომ სხვა ორგანოები აღარ შეგვაწუხებს გიორგი ეხლა ჩვენ გითხარით რა მე იმიტომ ორგანოებზე ყველაფერი გავიგეთ და დავჩით გაღიმებულები ვის რა ტკივათ უკვე გავიგეთ და ეხლა ჩვენ გვატკინეთ ან გაგვახარეთ ან რავიც მეტი რაღავი გაგახაროთ მე რა ვიცინეთ დიდი მხარია ჰა რა გააკეთოთ კარგი მაშინ დიდი მადლობა გიორგი შენსთან კიდე რამე აქ ტკიდება დუტაგისმი აჩიკო იყო ზათ არაფერი არ ტკივა აშკარად მაგრამ მარიამ კენაცალე ეხა ეს ბიძიები აქ რომ შეხედავთ და დარბაზი რო ზის ეხა კარგ რამეს ლაპარაკობ ჩილო ხო ხო გიხარია ეს ნიშნავს რომ ჩვენ გადატანით აი ქვეტექსტები რომ ახსენეთ ეხა ანუ ჩვენ რაღაცებს ლაპარაკობთ სესულელეს მაგრამ შინაგანაც ქვეტექსტად გულიცხობთ იმას რომ მარიამი არის ძალიან მაგარი გოგო და აპლოდისმენტები გჭირდება. ძლივს არ გავიგეთ რა გჭირს რა ხდება ჩვენ თავს. დიდი მადლობა. ძალიან მაგარი ხარ აშკარად და პრომოსთვის რამე ტექსტს ვიტყვი რა ამ გადაცემას ნუ გამოტოვებთ. ეს ჩასვით აუცილებლად პრომოში და მე თქვენ არითით რა გელოდება ფინალში. ასე რომ დარჩით ბოლომდე. ძალიან დიდი მადლობა დუტა, ძალიან დიდი მადლობა გიორგი. აჩიკო აღარც მახსოვს, შენ რამე გტკიო და. ესე იგი, ხო ანუ შეატყობდით ალბათ რომ საქციელს კარგავს ჟიური, კარგი ნამღერიც მე რაღაცა გვევარდება, ხო ალბათ ამას ხვდება, სუყვება. მაგრამ თავიდანვე ვთქვი, მარიამი რომ გახოძა, ეხა ხო როგორ საყვარები დგას. უი მე, ესე ხო დგას საყვარები. მე ვუთხარი ბიჭოს, ნახე ხა როგორ ასად გამოიდა, არ დაგვინდობს მაინც თქონდა. ისე აგიხდა ყველაფერი კარგი. დაყვრის ყველათვის, პირადი სიტყვებით. ძალიან მაგარი. ძალიან მაგარი. მარიამი არის ისოა, ხო წნევის აპარატიროა, ხო იცით? ხერზე რო უნდა გაიკეთო, ხო იცით წნევის აპარატი, იცი? აი ხო ჩეულებრივ დევს ეს წნევის აპარატი, ეს რო გაიკეთე და მე მოგიჭერს, აი ესე წნევას რო გიშვებს. და ნელ-ნელა რო გიშვებს. ნელ-ნელა რო გიშვებს, მე ბოლოსკენ, ხო? დიდი მადლობა გიორგი. და ფასი რო გძნო. მოიცა ერთი წუთი, ერთი წუთი. არა ხო, აი ანუ რეაბილიტაციის ცენტრი ანაბანა წარმოგიდგენთ. მე ხო თქვი, ეხა ეს ხდება ყველაფერი პირიქით, კლინიკა ხო? ვიტო ისეთი რა თან ის უნდა მეთქვა უცებად რო არ თქვა ისე არ წავალ, რაც გინდათ ის კენი და რო როცა ითulis რაღაც ტკივა კიდე და არა მოს უნდა თქვა ხო მინდა რომ გამოთქვი მაინც სვანი ვარ ეს აი მე ხავე მე აი ზუსტად ის ტკივა ხოლმე ეს გადადათი მშვენიერობით რომ რა როგორ უჭირს აღიარება რა ტკივა რა არის ეგ როდესაც არასწორად ითulia როდესაც სცენაზე აი თქვა აი ხელებს უაზრო ჩშლია და ძალიან მიხარე როდეს აი რიტმიკა რიტმიკას უგრძნობ შემსრულებელში აი ის კერმა ის ტკივა აჩიკოს მე მგონი ხო სანამ გულიში აწუხებს ძალიან დიდი მადლობა დავა კოტელეს გაგვიშვი დავასვენებ ამ ადამიანს ახლა ეს ბავშვის გავუშვით აх როგორ არის ინას ვილ იცი რა მოდი ახლა ესე ვიზა ჩვენ თქვენ გიმკურნალებთ ხო გიმკურნალებთ სხვა დანარჩენ კონკურსებში